Salam, მშვიდობის, მოგესალმებით, მეგობრებო. Ეს რამოდენიმე დღე ჩემი რა პრობლემებით ვიყავი დაკავებული. Ვერ მოახერხე თქვენთან ურთიერთობა. ასე რომ აღნიშნავს იმას, რომ ცუდათაა საქმე, უბრალოდ ვერ ვიყავი ფიზიკურად. Ყველა ადამიანები ვართ ჩვენი საქმეებით აბარ დაკავებული და ვერ მოახერხე, რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვინც ძალიან გახარებული იყვნენ, რომ არ ჩანდი, აჰა, ერთ მომწერა ეხლა ვეთყობა, ებრაელებმა ასეო გამოგაგდესო, ასე გიქნესო, ისე გიქნესო, ეს დაგმართეს, ის დაგმართესო, მინდა გითხრათ, რომ მინდა გაგაწვილოთ, არაფერი მსგავსი საშიშროებები არ მქონია, არ მეშინია, თუ იქნება კიდეც და თქვენგან განსხვავებით არ ვარ ყურდღელი და ქათამი. ასე რომ სამწუხაროდ თქვენ და სამწუხაროდ მოგიწევთ ჩემთან ერთად ცხოვრება და ჩემი ატანა. თუ არ გინდათ ჩემი ლაივების მოსმენა, არავინ არ გაძალებთ და შეგიძლიათ უბრალოდ მიბრძანდეთ. თქვენ ჯინაზე ძალიან კარგად ვიქნები კიდე დიდხანს. ეს უბრალოდ ეხა მომწია გადაადგილება რა სხვადასხვა ქალაქებში ქაური სიტუაციების შესწავლა და ნუ რა ხდება რეალურად ეხლა მას ჩვენი ქართული პრესა ხო არ გააშუქებს არც ტელევიზიაში არ იტყვიან არაფერს და მინდა ცოტა ხნით გაგახსენოთ ის პრობლემები, რა პრობლემებიც ვითომ და მიჩქმალულია სირაქლემის პოზიციაში, როგორც იდგა ჩვენი ხელისუფლება, ისე დგას და სინამდვილეში ირგვლივ რაც ხდება, განსაკუთრებით გულისხმობ აი ამ მოვლენებს პალესტინასთან დაკავშირებით. სინამდვილეში მთელი მსოფლიოს მასშტაბითაა უკვე რასაც პროგნოზირებდით, ზუსტად ისე ხდება ყველაფერი და გასცდა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მარტო ისრაელ-პალესტინის დაპირისპირებას ადგილზე და უკვე ამერიკაშიც გაიყვიძა ამ დაპირისპირებებმა, გერმანიაშიც, საფრანგეთშიც, საფრანგეთის პრეზიდენტმაც შეცვალა თავისი რამსები, იმიტომ რომ აქ დიდი არაბული ლობი არის. მოკლედ ამაზე მინდა გესაუბროთ რა. ეხა პირველ რიგში მინდა უთხრა იმ ხალხს, ვინც ესეთ აშფალტურს უკრავს ქალების და ბავშვების დახოცვას. კიდევ ვერ დაწყნარდა თქვენი ისა რა ქვია ბოროტი გული და სული, რომ ხუთჯერ მეტი დაღუპული არის პალესტინის მხრიდან, მათ შორის 3000 ბავშვია, 3200 ბავშვი არის. და რა ვიცი, თქვენ მე მგონი მაინც ვერ წყნარდებით და ეს ტაშფანდურის ყრა და ისრაელის დროშების ფრიალი ეს ძალიან კაი კაცობა და ძალიან დიდი ადამიანობა გგონიათ. იქ საშინელება ხდება, დაღუპულია 30 ჟურნალისტი არის დაღუპული მათ შორის. სერიოზულად ხდება რაღაცა, ჰქონდათ მცდელობები სახმელეთო ოპერაციის დაწყების, მოსინჯეს, რამოდენიმე სატანკო რეიდი გაატარეს საზღვრებზე, მაგრამ როგორც მოსალოდნელი იყო, ღაზას სექტორი არა ესე მარტივად ასაღები, ესა ქალაქის ბრძოლები ძალიან მჭიდროდ დასახლებული არის და დანაკარგებიც ჰქონდათ, ამიტომ გამოვიდნენ უკან და აგრძელებენ ისევ ეს იერიშებს, როგორც ხდება. არც ებრაელები არაპირებენ უკან დახევას, არც მეორე მხარე იორდანიაში და ჰუსიტებმა და მათმა გამოაცხადეს, რომ ისინი მოგვეცით ტერიტორია, რომ შეუტიოთ ისრაელს. მოკლედ ძალიან რთული ამბები არის ისრაელში, მათ შორის ელოდებიან, რომ შეიძლება პალესტინის მეორე ანკლავი, რომელიც მშვიდობიანი არის, ისიც აფეთქდეს და ამ შემთხვევაში კიდე რა თქმა უნდა მეტი და მეტი იქნება მსხვერპლი. მოკლედ მთელი მსოფლიო არის შემყური ამ კონფლიქტის და მოსალოდნელი არის ის, რომ მართლა მესამე მსოფლიო ომში გადაიზარდოს, იმიტომ რომ რუსია საქმე ეცეთ, ჯერ სამხედროები იწყებენ ამ ყველაფრის მოსალოდნელი სცენარების განვითარების მიმართ მზადებას და ძალიან საინტერესო არის ის მომენტი, რომ რუსულმა არმიამ
რუსულმა არმიამ დაიწყო ბირთული ტრიადის წვრთნები. Strategiul iarăși, virtuul strategiul iarăși. Ies, cu ei mi-am nici nebeli iarăși rom. Soplio virtuul om tân dacă aș fi rebit un tip să atam așeps, arăvi nareți să drămuhteba. Dar zăbuloba, martor macarăși, suate șoriș, roborți cu musalodneli, cât samfreta musalodet aziașit, cine tân da piris pire bebit amoiți a seriozul, americele școlgan scuri ar tu ასევე იაპონიაში ხდება წვრთნების ჩატარება, იქ რაცა ჩინური და ფილიპინური გემები შეეჯახენ ერთმანეთს ფილიპინელებს, ამერიკელები უდგანან ხარში და მოკლედ ცდილობენ რომ ეს ყველაფერი მოედვას მთელ მსოფლიოს ეს არეულობა და ამის ძალიან დიდი შანსი არის რა. საინტერესო არის თვითონ ის მომენტი რომ ღაზის სექტორი ძალიან მალე შეიძლება მოხდეს კიდე ერთი სამხედრო დანაშაულების ბუდეთ. სამხედრო დანაშაულებები ახლაც მიმდინარეობს, ახლა ეს რომ მე რო ვთქვა, რა გასაკვირია. გაეროს გენერალურმა დივანმა თქვა, რომ ორივე მხარე ჩადის სამხედრო დანაშაულებებს და აქ როგორც არის ატეხილი, ხო, გამოვიდა და პირდაპირ თქვეზე ებრაელებმა, რომ ვინცო ობიექტურად აშუქებსო, ისიც ის ჰამასის მხარესაო, ვინც ორივე მხარეს აშუქებს, ისიც ჰამასის მხარესაო, ყველამ უნდა ილაპარაკოს ის, რასაც ლაპარაკობს ისრაელი. ვინც არ ლაპარაკობს იმას, რასაც ისრაელი ლაპარაკობს, ყველა ჰამასისტია. ჩემნაირები მაგალითად. და რატო შეიძლება მოხდეს სამხედრო დანაშაული, იმიტომ რომ განსაკუთრებით მძიმე სამხედრო დანაშაული გამომდინარე იქიდან, რომ ქალაქის ბრძოლები არის ძალიან რთული და ძალიან დიდი სისხლის დაღურას ახდენს, განსაკუთრებით თვითონ ის პალესტინელების თავდაცვითი სტრატეგია, მიწისქვეშა ტუნელები, მიწისქვეშა ბაზები და ამ პრობლემის მოსაგვარებლად იდეალური საშუალება არის ქიმიური იარაღი. Chimuri, iar aici romelici, taustrozi americele, armate vid ca moi, NS, Vietnam și... Genihul democratiul chimias așure benda, democratiul atomul bombers, e clar, nici ne tratuari să se... Ai magali, tati, erti, erti, tavi se bure, bisi, iar aici romelici, aris, iar aici zarini. E saris, un samuleli gazi, romelici, aris, haerzi, odna, un zime, გაუშვებენ ამ ქიმიური იარაღს და ბუნკერების, ტუნელების, ახლა ვიეტნამში იყო ვიეტკონგური წინააღმდეგობა, ანუ ტუნელები იყო გათხრილი და ვიეტნამელი პარტიზანები იყენებდნენ ძალიან ეფექტურად და მათ გასანადგურებად გამოიყენეს, მაშინ ეს გამოცდილება ამერიკელებს გააჩნიათ და ალაპარაკდნენ იმაზე, რომ ისრაელმა შეიძლება გამოიყენოს ეს ქიმიური იარაღი, იმიტომ რომ ეს ამ საქმეს ყველაზე იოლად ერგება და ახლა საზოგადოება, რომელიც ყურიც მიჩვეული არის, რომ შეიძლება დაიბომბოს საავადმყოფო, შეიძლება დაიბომბოს ეკლესიები, მე რა რო მშვიდობიანი ადამიანები, აი ჰამასის ტერორისტები არიან, ტერორისტებთან სალაპარაკო არ აქვს, ეს სოციუმის მომზადება ხდება და ამ ქიმიური იარაღსაც გამოიყენებენ და იქნება უზარმაზარი მსხვერპლი და იქ ალი ბავშვის დახოცვასთან ერთად იმას კეთყვიან, მე რო ამოსა მომერე ჰამასისო ჰამასის ტერორისტების წინააღმდეგ გამოვიყენეთო და მოყვაო რა ახლა ეგეთი ამბავიცო და სავარაუდოდ ძალიან ბევრი ვარაუდობს რომ ამაზე უკვე რადგან საუბარი წავიდა ისრაელი ემზადება ამ იარაღის გამოსაყენებლად რომელიც გამოიწვევს ტოტალურად ადამიანების განადგურებას მაგრამ აი ამ პრობლემას მოაგვარებს იმიტომ რომ ის რეიდები, რომლებიც ჩაატარეს პალესტინის ტერიტორიაზე, აჩვენა იმავე ღაზის სექტორი ძალიან დიდი სისხლის მგვრელი, მიუხედავად ამ დაბომბებისა, ძალიან დიდი სისხლის მგვრელი ბრძოლებისთვის ემზადება. ანუ ამის მოლოდინში უნდა ვიყოთ. საინტერესო არის თვითონ ჩვენი ძმის და მეგობრის სტრატეგიული პარტნიორის ერდოღანის პოზიცია თურქეთი. Თურქეთი იჩენს განსაკუთრებით დიდ აქტივობას, იმიტომ რომ მათ უნდა წარმოაჩინონ თავი როგორც მუსულმანების მთავარ მფარველ სახელმწიფოდ და ეს ერთ-ერთში მოდის ერდოღანის გეგმასთან, ნეოოსმანური დოქტრინის, იგივე პანთურქიზმი, რაცაა დიდი ტურანის შექმნა.
tu is ikneba is sakhelmtsipo romelits aramarto turkulenovan da aramarto etnikura turkebis gaertianebas shezleb soplio mashtabit aseve ikneba islamis damtsveli tel soplioshi mas ekneba mkhardaqera da Erdoğan-i am shans arushvebs khelidan Israelis diplomatebma datoves saerto turketi da isitats adres arkonda didi tbili tbili urtiertoba nu mosalodneli aris რომ თურქეთის და ისრაელის ურთიერთობები იქნება, რა ჩვენ ახლა ჩვენ როგორ ვიქნებით? Ორი ეს რა ქვია, ორი ძმა როგყავს, ერთი ებრაელი ძმები როგყავენ და ერთი თურქი ძმები, ჩვენ რომელ მხარეს დავდგებით ახლა? Ერთი თურქების მხარეს დავდგებით თუ ებრაელი ძმების მხარეს დავდგებით? Ამ ძმებზე კიდე ცალკე მინდა გითხრათ, რაც ხდება. Ხო. Ანუ საინტერესო მომენტი მოხდა აი დაღესტანში და ჩრდილოეთ კავკასიაში განვითარდა ძალიან საინტერესო მოვლენა, რომელი მოვლენაც, რა ვიცი, ახლა რამდენად იქნება გაჟღერებული ქართულ პრესაში, არ ვიცი, დაღესტანში განსაკუთრებით დერბენტი ძველი დარუბანდის მემართულებაზე ისტორიულად იქ ცხოვრობდნენ Gorski evrei, ase ezaxten. Am tashi matschorobeli ebraelebi. Istoriulat tschorobnen, imitoro ebraelebi ik tschorobnen, sadats vaqroba iqo da gadaqveti sashvaleba iqo da. Otidgame iqven am adgilebshi. Ekhla am areulobaze ebraelebma daiqes dabruneba. Daiqes dabruneba, sakartveloshits bevria mobrunebuli svata shoris. Dagestanchits. Ik sadats istoriulat tskhovrobnen. Imeto aravis ar unda tavishia klasik ras khdeba. Da mokhta am khalkse tavdasqma. Ai khla vekitkhebi ai am ebraelebs. Kartvel ebraelebs ra. Ro izakhudit ra gaguiketet kartvelebmo. Arsat artsasula ebraelofobia da ebraelebis mimart sizulvili. Arsat გარდა საქართველოსი, საქართველოში არც ყოფილა, არც არის და არც იქნება. ჩვენ არავის მოძულეერი არ ვართ. არამარტო დაღესტანში მოხდა ეს, რაც მოხდა. ასე მოხდა ყაბარდო-ბალყარეთში, ყარაჩაევო-ჩერქეზეთში, მთელ ჩრდილო კავკასიაში. დაიწყო ებრაელებზე თავდასხმა. აი ამერიკაში, ამათ სალოცავ და საფიცარ ამერიკაში, დეტროიტში, აი მამათი სინაგოგის ხელმძღვანელი და ებრაული გაერთიანების ხელმძღვანელი მოკლეს. Ну იქ მეორე მხრიდანაც მოხდა, რა თქმა უნდა, ამერიკაში ძალიან დიდი ამბებია. პალესტინურ მიტინგს გაუხსნენ ებრაელებმა ცეცხლი და იქაც დაუპულები არიან და საერთოდ ამერიკაში ძალიან ცუდი ფაქტორი არის მოსალოდნელი, იმიტომ რომ თვითონ ეს ქვეყანა არის ძალიან შეიარაღებული ქვეყანა. მსოფლიოში ყველაზე მეტი იარაღი არის გაყიდული ამერიკაში, რეგისტრირებული არის 280 მილიონი. მარტო წლევანდელ წელს მოხდა 570-მდე შეიარაღებული თავდასხმა იარაღის გამოყენება. ამიტომ ყველა პირობები იმისი, რაც ხდება ამერიკაში, შეიძლება ძალიან მალე დიდ უბედურებაში გადაიზარდოს. დაწყებულია ეს. არ ჭირდება ბევრი მიზეზები ამას. ზოგი ლიბერალები, კონსერვატორები, ზოგი ვინც ამერიკაში ხართ, ძალიან გაფრთხილდით და დაუკვირდით ამას. 2000 განსაკუთრებით გამძაფრდება აი ამ წლის ბოლოს და იმ წლის დასაწყისში ყველაფერი. ხოცვაჟლება მიდის ჩვეულებრივად. ასევე არის ძალიან დიდი დაძაბულობა ევროპაში. აქ არის აი ხო მოვიარე ქალაქები ყველგან გამოკრული არის პალესტინელების მხარდამჭერი პლაკატები, ისინი მიუხედავად იმისა, კანონითა აკრძალული აქ საფრანგეთში და კანონითა სხვათა შორის გერმანიაშიც პალესტინელების მხარდაჭერა აკრძალული. აი რო იძახით რა გაგვიკეთეთო ქართველებმა, აი კიდე ერთხელ დაინახავთ თუ რა გაგიკეთეთ. განებით ხალბატონო, ამ იდიოტს თავი იბჟუტუროს, ახლა ამდენი დებილი რამდენი იქნება ღმერთმა ეცის რა. ძალიან მალე დაინახავთ მაგ ყველაფერს. ქართველების ფასი ვინც არის და საქართველოს ფასი ვინც არის.
ძალიან მალე დაინახავთ. ასე რომ დაძაბულობა და ებრაელოფობია მთელი მსოფლიოს მასშტაბით იზრდება. Შორს არაა წასასვლელი. აი ჩრდილო კავკასიაში ასე ხდება, თურქეთში ასე ხდება, ევროპაში ასე ხდება, შეერთებულ შტატებში ასე ხდება და აი ეს უნდა საქართველოსიც რომ მოხდეს და თუ კიდე იქნება აი ეს ძახილი და წივილი და კივილი იმის შესახებ, რომ ჩვენ ისრაელს ხარს უჭერთ, ჩვენი ხელით გამოძებნეთ კიდე ახალ მტერს. Რომელი მტერზეც მე არაერთხელ მისაუბრია ესა ისლამური სამყარო. Რომელსაც ბევრი მიზეზები არ ჭირდება საქართველოს ურთიერთობის გასაფუჭებლად და გასამძაფრებლად. აი ამაშია საკმე. ამიტომ ჩემო ეგრეთ წოდებულო ძმებო და დებო, დააფასეთ ქართველების ის წვლილი, რაც თქვენი არსებობაში არის შეტანილი. თუ არა და წარსულის ისტორია არაა საჭირო, გადახედეთ აგერ, ევროპას გადახედეთ, ამერიკას გადახედეთ, რუსეთს გადახედეთ, ჩრდილო კავკასიას, თურქეთს, არაბულ ქვეყნებზე არ მაქვს საუბარი. ხვალდაზეგად შეიძლება მოგიწიოთ საქართველოსში დაბრუნება. აი ისე არ გაგიხდეთ საქმე, რომ ну, в принципе, гахтелица გაქვთ რა, რომ ქართველკაც თვალი თვალში ვერ გაუსწოროთ და ვერ გაუსწორებთ. ვერ გაუსწორებთ, ნაბათ ვერ გაუსწორებთ, იმიტომ რომ ქართველებთან მემართებაში ისრაელმა და იქაურმა ქართულმა დიასპორამ, ეგრეთ წოდებულმა, იმდენი ცუდი გააკეთეთ. იმდენი ცუდი გააკეთეთ. რომ ამას ასე მარტივად არავინ არ დაივიწყებს, მაგრამ არც არავინ მოკლავთ, არც არავინ თავს დაგესხმებათ საქართველოში, იმიტომ რომ საქართველო ეს და ქართველები ვართ ჩვენ. Там холод ჩვენ შეგვეძლო თელ მსოფლიოში თქვენი მშვიდად შეფარება, ცხოვრება, არანაირი პრობლემა რო არ შექმნოდათ, არავის რო სიძულვილი არ ქონიათ და მე თქვენგან ასეთი უმადური პასუხის მიღება. არ ვარ ჩვენ კაც მოძულე ხალხი. და კარგი გვახსოვს. სამ ბევრ რაღაცაში ეს ძალიან ცუდი არის. ასე რომ ახალი პრობლემები კიდე შეიძლება მალე დაიწყოს ახალი საემი აუცილებლად ამ ყველაფერს კიდე რაცა აუცილებლად ამ ყველაფერს მოყვება ახალი ემიგრაცია. საემიგრაციო ტალღა აუცილებლად მოყვება, იმიტომ რომ ომი ბუნებრივად ქმნის ამ ყველაფერს. აუცილებლად მოყვება, ამას მითუმეტეს არავის ევროპაში ძალიან დიდი კონტაქტები აქვს, მოხდება გაყვანა და შეიძლება ევროკავშირი საერთოდ ვერ გაუმკლავდეს ამ ყველაფერს. ამიტომ ეხა როდესაც ყველა ქვეყნები ცდილობენ თავის პოლიტიკას, თავის პოლიტიკა ითამაშონ და თავის პოლიტიკა გაატარონ და როდესაც მე ხედავ, რომ ერთი ასეთი ჩამოყალიბებული სირიკო მინისტრი ყავს დავითაშვილი. აი ესაც ჩინეთში გდებულა და რაღაც უ პუტინი იჯდაო და იქ იყო, ეგ იცო და აი ო პუტინსო შეხვდაო და ეს მე. აი კაც ახლა შეერ დავითაშვილი ვინ ჩემი ფეხები იყო, იქ იყო ნახევარი მსოფლიო ჩასული, მათ შორის ევროკავშირი. მეორე და მეორე კურდღელ დავითაშვილს რა უნდა ელაპარაკოს ადამიანმა, ან რისი გადამწყვეტია, ან რომელი დიალოგი უნდა მეტად კი შეეძლოს მაგას ინვესთან ლაპარაკი, მაგრამ მაგი ნამოხვანის პროტესტებზე რო იყო ამუთრეული მაგი და თურნავა, მაშინ რო დაუსაბუთე რატო იყო ქვეყნის მოღალატე და სამშობლოს მოღალატე რო ველაპარაკე, ჩემთან ვერ შეძლო დიალოგი და ახლა მაგი პუტინთან შეძლებს დიალოგის წარმოებას და ნახვას, ყველა უბრალოდ ნუტეხავთ ამ ცივილ კივილს. არა დავითაშვილის პერსონა, ვისაც პუტინთან დიალოგი შეუძლია. ამათ არც ერთს არ შეუძლია მათთან დიალოგი. ღარიბაშვილიც ერთხელ სადღაც ბაქოში თუ სადღაც იყო ერთ სუფრაზე იჭდნენ პუტინი და ისინი და ვერ შეძლო უბრალოდ რომ დალაპარაკებოდა. არ არიან ესენი ეს პერსონები, რომლებიც გადაწყვეტილებას ღებულობენ. ასეთი იდიოტიზმი, რომელიც საქართველოსი ტრიალებს, რომ სადღაც რომელიღაცა შეხვედრაზე პუტინიც იყო და ეგიც იყო, შენ ვინ ჩემი ფეხები ხარ თუ არა, ის მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ქვეყნის და გიგანტი სახელმწიფოს ეს არის. მოკლედ ეს ხდება და ჩვენი ქვეყანა არის ამ იდიოტების ხელში. მცაკ რაღაცა კითხვები იყო, ეხა კითხვები დამისვით, ვისაც გნებავთ, ეცდები გაქცეთ პასუხი. მოკლედ ძა მოლოდინი არა, კარგის არაფრის მოლოდინი არ არსებობს პრაქტიკულად რა. აი, როდესაც უკვე ქიმიური იარაღის გამოყენებაზეა საუბარი, როდესაც ბირთული ტრიადა იწყებს კუნთების თამას და ტრიადა ისთვისაც ეს სიტყვა არის უცხო,
virtual triadași, ulisweba, sahairo, sahartilerio, da, sazwao, atomuri, iarabi. Am asit zahian triadas. Romelit, ramudeni me ca anasak, șeleba conde sugirt ca anas, virtual iarab, mana virtual triada argaracindis. Însă strategiul virtual iarabi, erocam kuntebis tamașit, au es argisman cuenebeli iarab. Brzane taba ce-mi gargebut uvin mesrame kitkva, gagačniat dau, ești de big accent, asuh. Atkma unda, ptrilat unda uvikot, ptrilat unda uvikot, da, i se unda gavag zelot, nu gor, gergerubit, gergerubit, guard, juhe davat kolepsis. Arvici, temo, mec magi mai interesiv, roca, ești tu ceni turki zma, agma, da, ebraeli zma, da, agma, antirikit, ceni omri su care sunt avut, mi arvici. Akahla, șirat mi su amen, kit hoas ro, șen zma su su azri ga acinia oda, șen su azri rad oga acinia oda. Arvici, ahla, individia da, urmocit liscația da, tavici ojahi ga acinia da, tavici sore ga acinia da, azri ga acinia, ce nu am su aibuli. Raga Sakuria, mie e svergamigia, ma rag, monuri psihologii, adamiane, zgonia, tro, adganat, erti se picros, mie ureca se unda picros, ce nu, ce nu, vizhare zehar, israeli, palestini, somši, mie var sa kartul usuhare, hai sa pasuh. O, moroški dan, beurițis, rodis de aitola, arvici, mara, beurici, da brunde, bit, da brunde, bit, beurici, da brunde, ratunda la baraki. Am așa eu iară rebeli toalități și am ce te ham. Cu tai și argați de lidac, argat uiți grah de ba. Ierta de tibin și cuen, ebraile biuben, soaierul unde bisa da mie nebiro, nu se scartule de nara, vina la soaierul de cu tai și de. I se veți agerși, i se veți acta acruga mucin de bia, mi-e schal, e simas nici nausro, auțile blat, scoaganați ca mucin de bia, da. Ai, zogan, este tipili și tahoe drebi gacinia, trugurți. Iar da, ruban și da. Saduart. Asta e cu arta, sunt dau ipot, ce mi-a zriari aset, ro, ce nu dau ipot, zalian, și uite, tot zalian, când arată, arabi, arabi, sakme, ce arunde, ce au pot, scuiri. Ce în sakme, și ce în da, sasi, că tot arabi, n-ar ce are ula, arastro, scuela, mi se interesează, tu se reuda. Amito, ce n-ar avea nevoie de treaba. Ai, Macron, e la Amhela, Amhela, Kvernis prezident, e da, Amhela, Gaulenis prezident, e da, imanat Stauidan, Gamovida, da, aici, o, Spirdapir, Hardacera, e mesi, Israelista, ai, Huida, e mitorvac, ebraile, bise, tirtu, colaz, zlieri, diaspora, saprangeci, da, Acum unde a fost finanțurile resurse, da, spune debirom, lebice sa, Macronis prezidentul vaši, diditul și acum gram. Rudi sa cmeri, sakme, sakme, ze midga, da, ga acum obiera, ramaș taptani, o sakme, meri și tu ala e plastinka, da, da, aici coro, acum unde arabi sa sunda conde, tau și si sahem, ci poda, e rogurc hdeva, sa ir tot este tirava ce vida. Sa da ceha Macronis suli plastingas. Tavi da nu e arunda da e ca uscoi, ana, mara soli poziția tu ai. Israel moatrieș, Israelis elci da, atelkinez, imașira cu ea parlament și da, daibara prezidenti șehuda da, sagareu șehuda da, alanzgriez, Irani da, ere Irani elci ma moit hoa, modim, tama brale, tata si si binzureo da, e hlap, asuc mai inzga accent da, ca si și maro Irani elci sarda uzaha sa cartoloși, e cu problema e. Turketi gata ketas tura Azerbaijanidan momoval navtobs. Rato unda gata ketas turketma Azerbaijanidan mimovali navtobi. Odesas turketis strategiaši aris is rom turketi gaxdes energo hubi. Ara marto energo aseve satransporto hubi da. Is ki ara imas tsdilobs ro rusuli da sva navtobebis da gazebis kselit daikselos turketi da Israel smogta, Chilo etina cadi ertita, Chilo etina cadi orișem trovași, Israel smogta, Turkeci da, saime do partenii orebi, nu e turki da rusi. Era plus risimadlu. Nu, aha, Azerbaijan, aha, Azerbaijan, tanda ca și rebiti, o,
ერთი საინტერესო კითხვები წამოსული, რომ აი აზერბაიჯანი როგორ და რანაირად და ასე ისე რაღაც ძალიან პრო ისრაელურ მხარეს იჭერს. აზერბაიჯანის და ისრაელის ურთიერთობა არის ძალიან მყარი და სტრატეგიული. ძალიან მყარი და სტრატეგიული. შეიარაღებაშიც აზერბაიჯანში დიდი ებრაული ლობის კაპიტალია ჩადებული და ამ ომში, რომელი ომიც იყო ახალ ყარაბახის გასათავისუფლებლად, ისრაელის იარაღი იბრძოდა ჩვეულებრივად და ძალიან სტრატეგიული მოკავშირეობა აქვთ ებრაელებმა კავკასიაში საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორობას ამჯობინეს აზერბაიჯანთან სტრატეგიული ურთიერთობა და ამიტომ აზერბაიჯანიც იკავებს აი ესეთ პოზიციას, თუმცა იქაც ეკლექტური სიტუაციაა, იმიტომ რომ ქვეყნები, რომლებიც არიან აზერბაიჯანის მართლა სტრატეგიული და მართლა ისეთი მოკავშირეები, რომლებიც აი იგივე თურქეთი ავიღოთ, იგივე თქვა და პაკისტანი ავიღოთ, ხო? ასევე პაკისტანიც ანტი ისრაელურ პოზიციას იჭერს და იქ შიდა პრობლემები ექნება, მაგრამ ყველა ქვეყანა თავის პოლიტიკას თვითონ მართავს. პუტინის სიკვდილზე რა სიტყვით, ხო? ალბათ რა ხა სერიოზულად მეკითხებით? მართლა სერიოზულად მეკითხებით? მე არ ვიცი ახლა პუტინის სიკვდილზე წინახევრის უკან მაკარაზმაზე და ლელა კაკულია ლაპარაკობდნენ, სადღაც არის ეს ისტორიული ვიდეო, მეც მქონდა ატვირთული, რომ მოკლავენო და მერე გამოვიდა და ასე თქვა, რომ ესე რა ქვიაო, პუტინიო კაცო დიდი ხნის მდარეაო და ორეულია მართავს ქვეყანას, თქვა პუტინი სადღაა ცოცხალიო და რა გითხრათ, მე ვერც მტარი პუტინი ვნახე და ვერც დაქცეული რუსეთი და ამ პუტინის სიკვდილის ცდაში და რუსეთის დაქცევის ცდაში საქართველო დაგვეცალა, დაგვენგრადა, რა გითხრათ, აბა. აი ებრაელი ადამიანი მეკითხება, საფრანგეთსო ვინ ყავს უფრო მეტი ებრაელები თუ არაბები? მე არ დამითვლი არა ებრაელები რამდენი არიან, თუმცა ბევრი რო არიან, ნახავთ ბევრი ხართ უფრო სწორად საფრანგეთში და საფრანგეთის მოსახლეობის 10%, ანუ ყოველ მეათე ფრანგს რო არაბები შეადგენენ, ეს ფაქტი. არ ვიცი ებრაელები ზუსტად რამდენი ხართ, მაგრამ ფინანსური და პოლიტიკური კაპიტალი რო საფრანგეთში ებრაული ლობის ხელშია, ამას რა თუნდა საუბარი. холод ერთი პარტია, მემარცხენეების პარტია აღიარებს საფრანგეთში, სხვა შორის ღიათ აღიარებს, რომ ჰამასი არ არის ტერორისტული ორგანიზაცია და ჰამასი წარმოადგენს ჩვეულებრივ, ასე რომ ვთქვა, თავისუფლებისთვის მებრძოლ ორგანიზაციას. ერთმანე თუ რუსეთ სოხუმში ბაზას განათავსებს, მერე დაიწყება ჩვენს და აფხაზეთ შორის ურთიერთობების დათბობა, როგორ ფიქრობ? შემოიერთოთ უნდა ეს ავტონომი. საბა აფხაზეთში რუსული სამხედრო ბაზები არის და ახლა არ იხსნება. გალშიცაა რუსული სამხედრო ბაზა, უჩამჩირეშიც არის, გუდაუთაშიც არის, სოხუმშიც არის შტაბი, ასე რომ ახალი იქ არაფერი არ ხდება. უბრალოდ გაძლიერება ხდება იმის და რა ვიცი, ახალი ბაზა არაფერ ურთიერთობას არ დაათბობს, არ დაათბობს. ეს ჩვენ თვითონ უნდა მოვიფიქროთ. სხვა შორის რამოდენიმე ადამიანმა მითხრა, როდესაც მე ვთქვი, რომ კონფლიქტების მოგვარება აი ერთი დამის სახელეო რა, ერთი კონფლიქტიო, რომელიცო მოგვარდაო მშვიდად. დობი მაცალი ახლა დაიწერ და მე გევისიროთ მედაში. ესე იგი, მე დაგისახელებთ მინიმუმ სამ მოვლენას, რომელი მოვლენაც მოხდა მშვიდობიანად. ეს იყო გერმანიის გაერთიანება, ეს იყო ჰონკონგის დაბრუნება ჩინეთის მხრიდან და ასევე კუნძული დამანსკი, რომელიც საბჭოთა კავშირმა ძალით წაართვა ჩინეთს. სხვა შორის შემიძლია კიდე დაგისახელოთ აი მაგალითად უფრო ნაკლები მასშტაბის, მაგალითად იგივე დაღესტნური სოფლები 600-მდე მოსახლეობით, რომელიც რუსეთმა გადასცა აზერბაიჯანის ტერიტორიულ დავაში. ასე რომ ყველაფერი შეიძლება სადაც ნორმალური პოლიტიკა იქნება. მე ადრე მქონდა ქალბატონო ნელი მაგასთან დაკავშირებით საუბარი. არის ძალიან დიდი ებრაული
საზოგადოება, ქალაქის მშველები ქვიათ ასეთი, რომლებიც რელიგიური შეხედულებებიდან გამომდინარე არიან წინააღმდეგები, ეცა თუ ნახე სადღაც ქონდა ეგ ფოტოც. Tanet religiuri și echedule bebi din gaun din Ariadian, ce mi-am de giro. Israel, o să dăm ochi de beli, am cât cuia, am găsit ea nebascuia, calachism cuelebi, da, am calachism cuelebs. Zalia, didi gaule na, cromel, sionism, sapir, cone, talis, ai albat, am hapse sau brot. Esenia proteste ben, sfata șorist, zalia, gulm hurvale, certe buștate și israelis, ce mi-am de gda, Ariam, palestinis, cuerdit. Sini religiuri și echedule pe bidan gamon din are ucure pe n-am colat pe stal, talmudidan a puteseti amunaridi, s-a dat saris net coamiro, israeli, zalit, ebreile bi, codbis gamo iknen, gandevnilic, mindamici dan, da, unda iknan, da, brunebuli, codbis gamo scribi șemdeg, da, amistuis matsis hliar unda da uaron, da, suhaerepsat, unda micne, micne, palestina și Ari, sami spostii, vi se zgai interesat, logicul e mult. Ai se ureps, ești halchiam, ești ultra-ortodoxaluri, halchiariar, ești adamian, dar atunci am dat slam de gebiaria. Nu, ce în Europa, ești antornic, e mult, ce în Europa, ești antornic, e mult, ce în Europa, ești vart, s-a interesat, ești ubralut, ce antornic, ești moment, e rot, uite, nu, e saprangeci arian, seriozul, dar la parake buli, ro saprangeci, cam o videz natodan, da. Sangari shop alatam, datuala isrom, uriata suzdat, it's listui, samasi procent it's lierde, banatus euroba, natus euroba, matragonia, tice, chevlian, sua daica, sua asme, sua acme, sua gula, psicrosa, euroba, da sahteli, ma zaravina, uzarma da ritam, ha, da sahteli, da, saprangeti, ehti sadras, roa sat milions, rada, ahloe, bitaseta, saprangeti, stui, sarapeli, siketi, armoak, natusta, ugostavis, druze, samotsta, ecusi, oengoni. Da, განაცხადა ესეთი რაღაცა, რომ ნატოს წევრობა ნიშნავს ქვეყნის სამხედრო და ეკონომიკურ დამოუკიდებლობის აკრძალვას და აი მიზეზით შემდეგ სარკოზიმ დააბრუნა 2009 წელს, თორემ მანამდე საფრანგეთი ფორმალურად რჩებოდა უბრალოდ პოლიტიკური კუთხით რჩებოდა ნატოს წევრი, თორემ არანაირი შეხება არ ქონდათ. Da, ei fac clienți și nu am făcut atâta rășie unde îi xadon, uar jobiar o gamovidne nașes, dar mă uite băli cu cana, didi cu cana, tau și Mă ciolis birtul litri, iată, gașnia, da, când am găsit din are picroben, da, ce? Constituția și cacaltse, vart, ca să nu iubi, vart, NATO și te euro ca și. Ai hare ce mă cargă, vom meți ca mi hare, dat că nu-i nahua. Rogor picrob, da, să șeu, bia, tu arat, turketista, rusetis, gaertiane, bas, sakartul, stan, mi marte, baș. Calbatul nu, e beuri picrebi, am acolo, pretend dacă au și rept, mă gram. Mă mind dacă e tratro arastro, ruseti, dar turcheti, aric nebian, mi go brebi de muca și re. Eu he dat, mi s-a ro, uzdat girap, nu au mari, irtmane, tan, dar gire si istoriu, lim troba mă oi, bata, uzdat idam, uzdat fragira, tu rusep, nu ge bun. E s-o mebi. Meuri am bavia, e s-ro, ruseti, tavis, usaft hoebas, Suntem în aer, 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 suntem Tu sa mi-o hedava, ti mi s-aro, nu, ahla imperiu, ci ruseti ai, bolșevicuri ruseti se zahne, Lenin magada, cine ta uistroze, ata turkei, to este ci se tibe uhmerto da uđulo i horogorci. Lenini, bolșevici i hoda, am revoluțias, hari da uđira da, au clargeti ca ciucadam, telișe iara rebada, ispela peri, gada ca da. Turketi istoriul imperia, britanele magam, albat, când argina hiat, mi-am conda magazin sau bari, britanele magam, o asa jaroves, radi dihani,
საიდუმლო შეთანხმება ბრიტანეთის იმპერიასთან და რუსეთს შორის, რომელიც თურქეთის როგორც სახელმწიფოს განადგურებას ითვალისწინებდა თავიდან ბოლომდე და უბრალოდ პირველმა მსოფლიო ომმა შეცვალა ეგ ყველაფერი, გადატრიალება მოხდა რუსეთში და ირიქით ათათურქის მხარდამჭერი ლენინი გამოვიდა, თორემ თურქეთი როგორც სახელმწიფო აღარ უნდა ეარსება. ანუ ეს არ არის, მიუხედავად რომ რეგიონალური მოთამაშია, ეს არ არის ისეთი ძლიერი იმპერია, მიუხედავად იმისა, რომ ცდილობენ თავიანთი ძლიერი იმპერიის სახის წარმოჩენას, არ არის ისეთი ძლიერი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია მსგავსი რამეები თვითონ გადაწყვიტოს. გაიხარით, შემოკარგება მეც გამიხარდა. ჩემი საქმეები. ჩემი საქმეები, მადლობა ქალბატონულიანა. ეს საინტერესო ცხოვრებით როგორც მიდიოდა. დიდი მადლობა. იშვიათად ვინმე კითხავს გულით რამეს. ხო, ანუ უკრაინაზე რას გვეტყვითო? Ну, უკრაინაზე იმის თქვა შემიძლია, რომ უკრაინაზე უკვე ნელ-ნელა ყველა სეზარება მაქვს უკვე ფულის ხარჯვაც, აზრი არა აქვს ამ ყველაფერს და უკრაინის საქმე არის წასული ძალიან ცუდად. ის უზარმაზარი თანხები, რაცაა გადახდილი, ახლა დაიწყეს აი ამ თანხების მოთხოვნა. ამ ყველაფერს არა მარტო ურბანი სლოვაკეთის ბლოკავს და აქედან გამომდინარე ნელ-ნელა უკრაინის დახმარება მცირდება. ძალიან მალე შარშანდელი თოვლივით დაავიწყდებათ ისე როგორც დაივიწყეს ავღანეთი. სხვათა შორის ამერიკაში მიდის სერიოზული საუბრები იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა ომები, რომლებიც წამოეწყო ამერიკამ, საბოლოო ჯამში ყველგან წააგო ერაყში, უწია გამოსვლამ დიდი დანაკარგებით, საერთო ჯამში, მიუხედავად იმისა, რომ რეჟიმი შეცვალა, წააგო ავღანეთში, აგებს უკრაინაში, წააგო სირიაში და ეს ახალი ახლო აღმოსავლეთიც ახალი თავის სატკივარი ექნება. კარგი, შემოკარგება, რავი, მე მგონი დავასრულე ყველაფერი. ცო უკრაინასთან დაკავშირებით კიდე რაღაც თქვა გინდა და აღნიშნულიც მქონდა, მაგრამ ხო, ძალიან საინტერესო მოვლენები მოხდა. არის ასეთი პიროვნება, მილიარდელი, ძალიან წარმატებული ადამიანი, ილონ მასკი, რომელიც ძალიან ისეთ პოლიტიკურ და გეოპოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს, ახ გამახსენდა უკრაინასთან დაკავშირებით, რომ ითხარით. ჯერ ღაზას სექტორზე გადაწყვიტა, რომ ინტერნეტი და იქო ყველაფერი გათიშეს ებრაელებმა და გამოვიდა და განაცხადა, რომ ჩვენო არ დავტოვებთო იმას, რა ქვიაო, პალესტინასო, ინტერნეტის გარეშეო, ინტერნეტსო კოსმოსიდან მოვაწოდებთო. რადგან ებრაელებმა ატეხეს ერთ წივილკივილი, რომ ტერორისტების მხარდამჭერი გამოდისო მასკიო და მეორე საინტერესო მომენტი იყო უკრაინასთან დაკავშირებით განაცხადა, რომ დასავლეთმა დაღუპა უკრაინა, რომ უკრაინელები და რუსები არიან ეს ერთი ოჯახის ორი ტყუპის ცალი, რომ მათ შორის ახლო არის ისტორიული და ეკონომიკური და ყველანაირი კავშირები და დასავლეთმა გადაკიდა უკრაინა რუსეთს. და ეს უბრალო ფიგურა არ არის. ეს არ არის უბრალო ფიგურა, ტვიტერი, ახლა რომელიც სოციალური ქსელის ფლობელია, მომდევნო არჩევნებზე ელოდებიან ამერიკაში ვის მხარესაც დაიკავებს ილონ მასკი და ტვიტერი, ის იქნება პრეზიდენტი. და საერთოდ მასკის ფიქრები უფრო ემთხვევა ტრამპის და რესპუბლიკელების აზროვნებას ვიდრე დემოკრატების, თუმცა წინა არჩევნებზე იმას უჭერდა მხარს. მოკლედ ესეთი ამბები არის. ყველგან და თემურ, ჩემო კარგო ჭკვიანი ადამიანი საქართველოში, ახლა თავს ნამდვილად არ მივიჩნევ, თავმდაბლობაში არ შემომართვათ ჭკვიან ადამიანად, იმიტომ რომ მე ვიცი ჭკვიანი და განათლებული ადამიანები შემხვედრიან ცხოვრებაში. მაგრამ ერთი რაღაცა არის საქართველოში, არასდროს ვისაპატიეს სამშობლოს სიყვარული,
ერთი ადამიანი დამისახელეთ. Სამშობლოს სიყვარულის გულისთვის მოკლეს ილიაც, ზვიადიც, მერაბიც, შარაძეც, უამრავი სხვა პატრიოტი და თუ საქართველოში აზროვნებთ არეთანხმების სისტემას, იმიტომ რომ საქართველოში დაბატონებულია ანტიქართული სისტემა და ესაა ყველაფერი. Ai eclat, ești ragața, arbiți, ești ebraile, adameani, aristambul, s-o, s-o, me minda samartlia nebibi, otra, atascuta se adameani, hoari mogluli, ratka unda ari. Atascuta se adameani, aris mogluli, israelism hrida. Hut germeti ari, ketan haris mogluli. Hut germeti. Da, urmuz dati, tve, ucua im da bumbu pe ceirau. Imi se țira tu, tito da bumboze, tito mzeval sclave, ne gara uinarici. Da, rațhteba, Israel și... Și am spus, tu ar gheți nobat, tu ai calbaton la es. Calbaton ihar tu, baton ihar ta es. Tu ai generali, naun tiboni. Tu nu am tiboni. Tu ar gheți, tu ai gheți nobat. Rapasuhi gata ama Netanyahu's Israeli ეცირება და ისრაელის ინტერესები ეცირება ნეტანიაჰუს პოლიტიკას, რომელსაც არ უნდა პოსტიდან წასვლაო. ადექი პასუხისგებლობა და გადადექიო. ყველამ კარგად იცის, ვინც ჩახედილი არის საქმეში, რომ ნეტანიაჰუს ჰქონდა უზარმაზარი პრობლემები ისრაელში და ომის დაწყება, რომელმა სამხელა მსხვერპლი გამოიწვია, ამაზეც დიდი ამბებია თქვენთან ატეხილი და ბევრი ებრაელი ამის პატიებას არ აპირებს, მაგრამ ახლა ომია და ომი როგორც ყოველთვის აერთიანებს საზოგადოებას და ეს ყველაფერი საერთო ჯამში პოლიტიკურ საკითხებს ეხება და რაღაცა ჩვენც ვიცით რა, ზოგი პირადი წყაროებით ვიცით, ზოგი უცხოეთის პრესიდან ვიცით, ზოგი რაღაცა ჩვენი თვალით ვინახია და ნუ რადგანაც ჩვენც გვეხება ეს ყველაფერი, ამიტომ საუბრობთ ამას თუ არა ღმერთმა დამიფაროს ახლა მე იმასავით რა ქვია გამოსწირებული ელჩირუა საქართველოს იმაში ისრაელში ბატონი ლაშა ჟვანია, რომელმაც გამოვიდა და გამოაცხადა, რომ ვისაცო სტრესი გაგაჩნიათო და ვისაცო გულზეო საო პრობლემები გაქვთო, დატოვეთო ისრაელიო, იმიტომ ორ სამ თვეში ეს არ დამთავრდება, სირენები იქნებაო. ეს მართლა სირი იმას ვერ ხედავდა თუ რა ხდებოდა და ამ ხალხს რა დღეში უწევდა იქ ცხოვრება, მუშაობა არალეგალურად, ამათამათ თურმე ქართველების იმაზე რა ქვია, ახლა სტრესზე გამოვიდა რა და თურმე სტრესის არ დაისტრესოთო ისრაელში ყოფნისთვის. ეს რა უნაგვესი პიროვნება, ნაცების დროსაც კარგად იყო, ეკონომიკის მინისტრი იყო სააკაშვილის დროს, მერე იყო მომჯდარი საპატრიარქოში, მერე მაქა ახლა მომჯდარი, მაინც რა პროპკის საქვს რა ქვია, უკაცრავად და უგანალები ამ ხალხს ყველა პროპკას რო ერგებია ყველა მთავრობაში და ყველა დროს ყვინდრავას არ იყოს. Ყველასთან როგორ მოძოვენ და ყველასთან როგორ აძოვებენ. ახლა ჩვენ ცოტა სხვა ინფო წყაროები დამღებულობთ ინფორმაციას, ვიდრე ეგრეთ წოდებული საქართველოს ელჩია ისრაელში, რა. მშვიდობა მოგცეს ავთო მართლა. ისე პუტინის სიკვდილთან დაკავშირებით მაგაზე ვთქვი, წეხან ვილაპარაკეთ, პუტინი დიდი ხანია მოკლულია და ორეული მართავს, ასე თქვა ლელა კაკულიამ და ასე თქვა იმან რა ქვია აკარაზმაძე. რადგანაც ამ ორმა გიგანტმა, ერთმა პოლიტოლოგიის ჟურნალისტმა და მეორე ვანგამ, თვით ხილველმა, ქართველმა ვანგას ანალოგმა, ესე თქვა, მაშინ ჩვენც უნდა მევიჯეროთ, რომ პუტინი ახლა კი რა кайხნის მკვდარი ყოფილა რა. ამას ჩვენ არ გვეუბნებიან უბრალოდ. არჩილ, მე ადრე ვთქვი და ერთხელ ვიმეორებ კიდე, რომ მე პირადად ადამიანებს ვასაძე იქნება თუ სხვა იქნება, ხო? ვაფასებ მისი ბიოგრაფიიდან გამომდინარე, თუ რა უკეთებია მისი ქვეყნისთვის. მხოლოდ ამ შემთხვევაში ვაფასებ. ამიტომ მე რა უნდა ვთქვა ჩემო არჩილ მაგასთან დაკავშირებით? გადახედეთ მის ბიოგრაფიას, გადახედეთ მის შესაძლებლობებს, გადახედეთ როგორ ირჯება სამშობლოსთვის და გამოიტანეთ დასკვნა ამ ადამიანზე, როგორიცა ისეთიცა, გადის ცხოვრება, 12 წელიწადია, ვიძახით რომ ასე იქნება და ეს მითიური პერსონა
Han rogor evlineba kartul sazogadoebas, han rogor da, da vici. Mie ce-mi șehedulebam, macro, misi biografia, da, misi canului sakme, armadele, misi sașulebas, rog, am o idee, da, riatul cuaro, e sa da miani, arist, au da debuli patriot. Armi macinie, da, mi-a dat, au da debuli patriot. Mac ce-mi azri, misi biografia, da, am o dinare. Mie ce-hedulebam, macro, sfașe, lebas, fa da, ericontes. Oi, mă, ce mod zmau, a se ucniat, gada uket, iat chiar atlat, se ucea mi-a tertimeur, mi-a mnariu, mi-ar minehia. Tan, ertimeur este hoțat de Ucraina, el da rusita, tan, gazis exportze, amiagis exportze, horbis exportze, oriberta, zgrebodnen. Dar unde Hitler este stalinist periodis, omiroigo, naudului omira, sa cel cuaro, stalini Hitler s-a tot devenit, ai mai gaz. Rauknat, calbat, nu tata. Ce n-am sacat pe luci, ai seti extrasensebi, zalian pasobenda, ai seti analitica schiarul urebenda, azrobriu schiar kithulos, cartul i-a zugat dueba, imas kithulos, vihat sam, rat, hoda salgat, muarulici orebi, ragagonila dahla. Am uri gigantic halis garceuli, geopoliticuri, sarakuia, mevir ceaurebi. Ce mi-i ganat lebit, mi-i vrșit, unde mi-i vrșit, calculia asta, vrșit, ai, prezens, ceaciuas. Dar ceaciuas, razmațes, dacă razmațes, țalian, hrman, toni, zanali, tu cosi, ari se calba, toni. Se nu rau, ți reagit, frate. Asta e un arci debat. Zviadista, mirabis, gzaze, mosierule, arț, ahalgazda, arț, muhuci, arț, șoa, sakis, adam, animitor, centan, sistem, canat gura, ironul, sahemcip. Canat gura, ironul, sahemcip, da, canat gura, zodati, celizadie. Dacă suleli, ai naci, da, coci, da, haosul, spada, spagonie, tu, ați honebul, m-a zus, tati, kneba, ta si partia, ode, oela, ikneba, irtio, da, ari se hlăiesc partia, ari sa ieseti. Ok, agit. Ei, n-am bilat liria, halbatonile la capul. Ar fi dagem și două, uite, hai, mi-ți spovina, trat cu un contact, ida sau bari. Și două, mă, cu set, mert. Umbrau de înțima, umbrau de în Afganar, umbrau de în. Griare, ăla politicos, da, ăla analiticos, da, Ola zameti ca sa cuvii saru, art certis nabjuture bil lor logica si arce deba, araner logica si arce deba. Pius, vins gagibs, tres vins Facebook se post, stațer, sta droșa, sta ica, vins gagibs, da, țin am de givaro politicos, politicari, mesniere. Mesniere, vas, gide sau la unda. Mesniere, vas, politica, ar tiane, absolut urat, el a nair speros, nu știu, strușeni, cu ea, nu știu, sikete gagibs, da. Eu am donis intelectis adamiane, radonis intelectis adamiane, bicaria, ginda, ciciu, razmadze, razgada, uite, am ciciu, razgada. Nebaut, ai stagliti, nebaut, visat, scuze, hedau, se știe, așa, zebi, tu eseni, tu eseni. Am atișek mili intelectualuri, productit, armoi buli, politica, e sa, razgada, hedau, tra. Șeu prin debita, șeu grial debit. Mara dru arvicio, ho, tane, ne, ciugiania, arau, hedau, mara dru arvicio, cosmosma dru arvicis. Ki, batoni demur Gheorghe Helidze, leva, n-am duilat ciugiania adamiania. N-am duilat ciugiania adamiania, da, tu imeșe, ileva, drez, cuecana și am tu perioci, cuecnis, realurat, martua, imeș, ceabaro, da, imeș, ileva, mouaros, am situațias, batoni demur Gheorghe Helidze, n-am duilat aris, misi, ცხოვრების ეული გამოცდილებიდან და მისი ინტელექტიდან და მისი გავლილიდან ნამდვილად სახელმწიფოებრივად მოაზროვნე სისტემურად მოაზროვნე ადამიანი და რა თქმა უნდა არის მაგრამ აბა აძლევს ვინმე საშუალებას თემურ გიორხელიძე იყო ქართული ოცნების ერთ-ერთი მთავარი ანალიტიკოსი თავიდან სანამ მოვიდოდა მაგრამ როდესაც მოვიდნენ მე თემურ გიორხელიძე და ესენი არავის აღარ დაჭირდა
Cargi, ce mă gargi, bă. Dacă e mșuidobă, bit, mșuidobă, mă gândesc, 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 mă g